მადლობა რომ გამონახეთ დრო და იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. ნუ არ შემიძლია აქვე შესავლის სახით არ დავითანხმოთ დათოს და ანალიტიკოსების იმ ნაწილს, რომელიც მსაუბრობს გარკვეულწილად იმაზე, რომ გარკვეულწილად 2015 წლის ბიუჯეტში განსხვავებით 2014-ისა და 13 წლის ბიუჯეტის პარამეტრებისა ხარჯვა იყო გაცილებით უფრო თანაბარი, ნუ საერთოდ 2013-ის გახსენებაც აღარ გვინდა, დარწმუნებული ვარ არავის. თუმცა, ბატონო ნოდარ, დავიწყოს თქვენით, უნდა ველოდოთ თუ არა ხარვეზებს გარკვეულწილად უკვე მიმდინარე წელს. ისევ წინა წელზე ვთქვა, ფაქტია რომ ესე გეგმა ფაქტობრივად ყველა მოწმობილობი შესრულდა. თუმცა ცოტა უფრო შორსაც წავიდეთ ახლა, ეს ახლა ბოლო ერთი თვის წინ გაკეთებული ცვლილებების შემდეგ შესრულების ეხება. აქ მიმოხილვაშია ძაღლი ისა, მე ხა თავდაპირველ გეგმაზე ცვლილება არაგებ. დიახ. აქაც ძირითადად გადასახდელებისა და ასევე შემოსულების ნაწილში ვთქვათ მისაღები ტენდენციებია. ერთ ორ პოზიციას გაუსვავ ხა უბრალოდ შევადარებ თავდაპირველ გეგმას, ვთქვათ იმპორტის გადასახადი 60%-ია შესულ, თუმცა მოგების გადასახადი 113-ია. ასევე თუ შევადარებ და ვთქვათ გარკვეულ წილად ისე ვთქვათ ტენდენციას მივაქცევთ ყურადღებას, ვთქვათ კაპიტალური ხარჯების ისაც შესრულებულია ვთქვათ ახლა ბიუჯეტინა ხა საღაზინო ანგარიში და გამოდინარე, თუ შევადარებ თავდაპირველს 80%-ია. თქვენ გახსოვთ გარკვეული თქვა პროექტები, რომელიც გარეწყარებები და ფინანსდებოდა, ჩვენ მისი კორექტირება მოგიხდა. და მეც კიდევ გავუსვავდი ხალხს იმას, რომ სწორედ დადებითი ფაქტორი ამ წელს იყო შედარებით თანაბარი შედარებით გაუსვი რეალურად ხალხს, ბატონო, აი თქვენი აზრით. დიახ, დაგიმოდებით ბატონო და რა უწევათ? თუმცა ნუ რეალურად ხა საუბრობთ კონკრეტულ მიმართულებებზე, ხა კონკრეტული პუნქტების ჩამოთვალა ბატონმა ნოდარმართულიანობაში, თუმცა აი ბატონო მაგაკი თქვენი აზრით, ამდენად ჰქონდა ხარვეზები, ნუ ხარვეზებად ჯერ ადღის მარტო ინფრასტრუქტურის სამინისტროზე და იგივე ათვისე გრანტების ათვისების კუთხით საუბარი. აი მთლიანობაში რა ძირეულ მიმართულებებს გამოყოფთით, ნუ რაც ყოველ შემთხვევაში გამოყო ან არ გამოყო ექსპრემიერმა? ნუ აქ რამოდენიმე გზავნილი უკვე იყო თქვენს განცხადებაში, რომ დაკორექტირდა რამოდენიმე ბიუჯეტი. მე აქვე ხაზს გაუსმევდი იმასაც, რომ თქვა დეკემბრის თვეში მოხდა კიდევ ერთი ცვლილება, კერძოდ ჯანდაცვის მიმართულებით 96 მილიონი ლარით გაიზარდა ხარჯვა, მაგრამ ამავე დროს კაპიტალური დანახარჯები შემცირდა 93 მილიონი ლარით. ანუ ესეც უნდა ჩავხდოთ აუცილებლად ამ მსჯელობაში. თავისთავად იმაში, რომ ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილი შესრულდა, მე ამაში სასწაულს ვერ ხედავ. ამბინარე იქიდან, რომ ვთქვათ ლარი რო გაუფასურდა, ჯერ მარტო უცხოური გრანტებით და უცხოური ვალით მიღებული შემოსულობები ლარში 83 მილიონი ლარით გაიზარდა, გამომდინარე იქიდან, რომ ლარი გაუფასურდა. გარდა ამისა, თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ იმპორტის მოცულობა შემცირდა 9%-ით, ექსპორტი კი შემცირდა 20%-ით, მაგრამ იმპორტი შემცირდა 9%-ით, ჯამში ბიუჯეტში შემოსულობები ლარის ნომინალში შესაბამისად ამახელი შეუწყო ასევე ბიუჯეტს. კი ბატონო, აი თანხმებით ბატონო და ახლა საკმაოდ საინტერესო მიმართულებები წამოიჭრა. ნუ ცხადია მოსაზრება, რომელსაც ცხადია აქვს არსებობის უფლება. ამდენად ერთი რო ხო ბიუჯეტის შესრულება საერთო სასწაული არ არის. ბიუჯეტი კარგად მოიყვანს დაგეგმილი და ხა სიტყვა იხმარა. თქო სასწაული არა. ჩვენ ის რომ ამ თემებზე ჩვენ არაერთის ვიმსჯელი რა გამოიწვია თქო საყოველთაო ჯანდაცვის 15 მილიონის დამატება, ასევე რა პრობლემა იყო თქვა თითქმის 100 მილიონამდე კაპიტალური ხარჯების გაუწევლობა, რაც განეწყარებინე მიღებული სახსებით იყო, იყო რიგი ინფრასტრუქტურული პროექტები, სადაც შესხლებსაც სხვა პროცედურებით გამო თქვა ამალდებულების აღებაზე თქვით უარი. ახლა ის მომენტი, ახლა ბიუჯეტის შევსების ძირითადი მომენტი თქვა შესრულების იყო ის, რომ თქვა ლარისა და დოლარის მიმართებაში მოხდა, ნუ ეს ასე არ არის. ამან გარკვეულწილად ზემოქმედება გააკეთა, თუმცა თუ ჩვენ თქვათ ერთ მომენტში ეს იყო თქვათ დადებითი ტენდენცია, ავიღოთ მეორე ჩვენ არც თუ ისე მცირე ვალდებულები გაქვთ და ვალდებულების გასტურებს ვიო საგარეო ვალებებს ფედერალობაში, ჩვენ დამატებითი ხარჯების მოძიება მოგვიწია, ხო? თქვათ საგარეო ვალს ვიხდი ჩვენ ვალუტით. ახენა გამომდინარე, აქ ნამდვილად არ არის ეს ეგ სერიოზული ტენდენცია თქვათ აქედან მიმართებაში. კიდევ თქვი, მე ვთქვი, რომ ჩვენ კაპიტალურ ხარჯებს თუ შევადარებ, თავდაპირველ ბიუჯეტსაც შევადარე, ანუ თავდაპირველ ბიუჯეტსა და უკვე საბოლოოს და კორექტირებების გარეშე, აქ ჩვენ კიდევ ვამხოვნოთ ერთი მიმართულება, ვთქვი, რომ იმპორტის გადასახადის, ვთქვათ, იმპორტი და შემოსავალი თავისთავად შემცირდებოდა, იმიტომ რომ იმპორტის მოცულობაც ვთქვათ დაკლებულია.
ну სხვა ძირითადად ანუ ძირითადად რა რაც მაგრამ მაგაგი მძამოჭრა იგივე თქვა ლარის მეგო ჯო გასხოვებული არაფერი არ გითქვია დე ბატონო მაგაგი ბძანეთ ხო ну მე ასევე ალბათ დავამატებელ გამოებასაც რომ ну აღნიშნავ იმას რომ გასხოვები წინა წლებთან მიმართებაში აქ მეც იგივე აზრი მაქვს რომ ბიუჯეტი მეტნაკლებად თანაბრად დაიხარჯა. ანუ ის რაც ხდებოდა თქვა 2013 წელს, 2014 წელს იმასთან შედარება არ შეიძლება. დე, ანუ მიუმედეს 2013-დან, ნუ არც 14-დან ცხადია მთლიანობაში, მაგრამ აი ზირეულ ხარვეზებზე მაინც აი იგივე ინფრასტრუქტურულმა პროექტებმა გაიჟღერა აქ მთლიანობაში გაიჟღერა გრანტების ნაწილმა, აი ზირეულ ხარვეზებს სად ხედავთ? აქ ხედავ მე ზირეულ ხარვეზს, იმიტომ რომ იგივე ჯანდაცვის მიმართულებას, ჯანდაცვის მიმართულებად მიმდინარე ხარჯებში 96 მილიონი ლარით გაზრდა ჯანდაცვის ხარჯების და კაპიტალური დანახარჯების 93 მილიონი შემცირება, ვთქვათ, წლის ბოლოს, დეკემბრის თვეში, ეს მე ვფიქრობ, რომ არ ვიცი, ალბათ რაღაც გარდაუვალი აუცილებლობით იყო გამოწეული, იმიტომ რომ და რა რა შეგვიძლია ადამიანს და პრინციპში ვფიქრობ, რომ არასწორად იყო დაგეგმილი თავიდან. და დაგეგმონდები აუცილებლობით 96 მილიონზე ჩვენ არის ისაუბრია და თვალწინები ამ სტუდიაშიც. დე. ისო საყოველთაო ჯანდაცვა მოითხოვა დამონდებით ხარჯები ჩვენ, ესე იგი ვთქვათ ვიცით რომ ვთქვათ დაგეგმის ზოს როდესაც იგეგმებოდა ეს ახალი პროგრამა უკვე მესამე წელი არის მოქმედებს ამიტომ აკრო ვთქვათ ხარჯების დამატება მოგვიწევდა ეს გარკვეულწა ეს ტენდენცია გამოჩნდა უკვე წელს მეორე ნახევრი და ეს ახლა უკვე ამ წლის ბიუჯეტში ეს გათვალისწინებული არის უკვე რომ მიუხედავად იმისა რომ სხვა მიმართულებებს გავზარდეთ ამიტომ ამ თემაზე მე მგონი ამოწურ კიდე რომ კიდგინეობა კაპიტალურ ხარჯებში შეერწინება ეს იყო პროექტები რომლებიც გარეწყაროებიდან ფინანსდებოდა და რომელთა შესრულებას გარკვეულწილად იქ შესყიდვის პროცედურები იყო, რაღაც კორექტირებები იყო პროექტების, ამასთან დაკავშირებით, თქვათ გარკვეული შეფერხებები შეიქმნა და ამის გამო ხო ჩვენ ვერავინებდით კлау თქვათ დამატებით თქვათ ვალდებულებას, აქედან გამომდინარე ეს პროექტები გაგზელდება წელს მიმდინარე წელს და ამ პროექტების საწესოს მოხდება, ამიტომ მე ვერ ხედავ აქ რა ქვია პრობლემას, თუმცა ერთი რამ თქვათ რომ კაპიტალური ხარჯები წლებამდელი წელს 2015 წელს ბიუჯეტში არის მნიშვნელოვნად გაზრდილია და ასევე ათვისებაც აქვს საკმაოდ კარგია ყველა წელთან შედარებით. კი ბატონო და მოლოდინებზე მე დაკითხეთ ბატონო მაგაკი და შემდეგ უკვე შემაჯამებელი გითხვით ბატონო ნოდართან გადავა ანუ 2016 მიმდინარე წლის ბიუჯეტზე უკვე. ხო, აქ უკვე საკმაოდ განსხვავებული აზრი მექნებოდა მე, იმიტომ რომ ბიუჯეტი არ არის მე ვფიქრობ ეკონომიკურ ზდაზე ორიენტირებული, ჩვენ მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე ვდგევართ. მე ვფიქრობ რომ აუცილებელია მნიშვნელოვნად საბიუჯეტო ხარჯების შემცირება და ასე ვთქვათ მნიშვნელოვანია ისიც რომ საგადასახადო წოდებით შემცირდეს ანუ ფთისობრივად ახალი რეფორმები არის გასატარებელი ამ მიმართულებით შესაბამისად მე 2016 წლის ბიუჯეტში ვერაფერ განსხვავებას ვერ ხედავ განსხვავებას იმისაგან თუ რა იყო 2015 წლის ბიუჯეტი 14 წლის ბიუჯეტი ან 13 წლის ბიუჯეტი იგივე ტენდენცია არის. შესაბამისად აბსოლუტურად სიახლეა კარაფერია. დე, გასაგებია და ნუ მაშინ ჩემი დაპირების ამები შემაჯამებელი კითხვით უკვე ბატონ ნოდართან გადავდივარ, ნუ აბსოლუტურად სხვა მიმართულებით, თემის აქტუალობიდან გამომდინარე. ჩვენ ახლა რამდენიმე წუთში შევთავაზებთ მაგულებს ბატონ იზურაბ ტყემალაძის კომენტარს, იგივე ეროვნული ბანკის პრეზიდენტის ანგარიშს შეხება ეს კომენტარი მთლიანობაში. რამდენჯერმე გადაიდო, მისი პათოსი ის არის, ეს არის რომ იგივე ერთის მხრივ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მიზეზით, ხოლო მეორე მხრივ პარლამენტის მიზეზით, აი როდისთვის უნდა ველოდოთ და თქვენი დამოკიდებულება როგორია მთლიანობაში საკითხთან. და ამით ვასრულებთ. ეს უთავი. დიახ, დაბზანეთ. ხო, ეს თემაც ახლა ვფიქრობ, რომ ეროვნული ბანკი პრეზიდენტის მოსმენის თავის გარკვეულ პოლიტიკურ თქვათ ასპექტებში გადავიდა. ახლა ჯერ დავასრულებ. ჩვენ უნდა მოგესმინა ეროვნული ბანკის 2014 წლის საქმიანობის ანგარიში. დიახ. ეს არ ეხება, არავითარ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის რაღაც ანგარიშს იმ პერიოდში, თქვათ, ამ პერიოდში ის ფოთხებზეულობ და მუწებას ეს არის 2014 წლის საქმიანობის ანგარიში. ჩვენ დაგვირგვავდები გარკვეულწილად ეს გამოწვეული იყო თქვენს ახსენით რამოდენიმე მიზეზით, მაგრამ ჩვენი კანონისმიერი ვალდებულება მოусვინოთ ამას თუნდაც თქვა დარგვეული ვადების შემთხვევაში. იმიტომ მნიშვნელოვანია ასეთი თქვა მნიშვნელოვანი ფინანსური ინსტიტუტის თქვა ანგარიშის მოსმენა. მაგრამ კიდევ ამბობ ახლა ჩვენ მაგალითად გასულ წელს თქვა ეს შეიძლება დაუკავშირდეს და იმ გარკვეულ კოდ გასულ წელს პერიპეტიებს, რაც მოყვა ეროვნულ ბანკთან დაკავშირებულ საკითხებს, ის არის სამხედრო ვთქვათ ორგანოს გამოს და ასე შემდეგ ძალები ვერ მაგალითად ჩვენ გასულ წელს არ მოგვისმენია ასევე ესე სულია
აუდიტის სამსახურის აგარიშს. ჩვენ აუდიტის სამსახური ჩვენმა კომისიამ შეამოსვა და ფაქტობრივად ყველას დადებით დასწრები გაგეთოს სწორედ ამ წელს 2014 საგმიანობას. ისე რომ აქ არ იყო რაიმე თქვა სირთული ამ პერსონალთან, ამ თქვა რომელი პერსონალი დაკავშირებული, აქაც ვერ მოახერხეთ, იმიტომ რომ ამ რეჟიმმა ჩვენ არ მოგცა შესაძლებლობა განსაკუთრებით წლის ბოლოს იცით ახლა თქვენ რომ ჯერ ბიუჯეტის პროცესი იყო, თუმცა ბიუჯეტი ჩვენ წლის ბოლოს ყოველთვის არის საქმიანობა. კარგი იყო რომ ჩვენს დროზე გაგვეთვალისწინები ესა დროზე. ეხლა ამანგარიშ ჩვენ მოუსმენთ, უნდა მოუსმენთ ბუნებრივია, მაგრამ კიდევ ამბობ რომ მე არ მინდეს დავაკავშირო ჩვენ უნდა მოუსმენთ ეროვნული ბანკის ანგარიშს. პერსონალი თქო გადაგიძე გამოიტანოს, სხვა გამოიტანოს. მე ფიქრობ რომ არ ძალიან დიდი ხნის მერე მოუსმენთ ამას, იმიტომ რომ ვადებში გააქვთ განსაზღვრა თქვენი აზრით ესო. მე ვიურო განსაზღვრას, თავდაპირველ კვირაში არის რამდენიმე ეს დაჩქარებული საკითხებია და შემდგომ ალბათ მე არ ვიცი ახლა პირველივე კვირას იქნება თუ მეორე კვირას და მესამე კვირას ამას მოუსმენ და არ უნდა მას ასე პროგნოზი დატვირთვა. მე მაგალითად თქვა ბატონ ქადაგიძის თქვა რამდენიმე გავნოთქეს მოუსმენე, სადაც ამბობდა რომ თქვა ის საქმიანობის ანგარიში ამთავრებს თქვა საპრეზიდენტო ხელმძღვანელად მოღვაწეობას, ეს აბსოლუტურად არ უკავშირდება ამ თემას. კი ბატონო, თქვა მისინება ჩვენ მოუსმენთ ბატონებს, ბატონი ზურას პათოს მოუსმენთ. ბატონებო, მე ის გადამჩენია ძალიან დიდი მადლობა მოგახსენოთ სტუდიაში მობიძანებისთვის და ეხლა მოუსმინოთ დაპირებისა